სხვანაირად დააგროვნდით ერთ ერთში უფრო წელში გამართული რაღაცა ითხოვს ეს ხო ეს ბლოკი ითხოვს რომ სხვანაირად ხო ეს კოდი კორსეტი ითხოვს ხელს შეჭუშებოდა არა შენ ყოველთვის ყველაფერი გიწყობს ხელს იყო ეთერში და იყო ძალიან კარგი გოგო ხო კარგი მე ძისემინდა კარგად გამოვაცხადოთ რომ მაესტრო ჯან ლუკა მარჩიანო გიждები ამას რომ ვაცხადებ თავის არაჩეულებრი მომღერლებთან ერთად მარიამ როინიშვილი და მიშა კირია და ახლა მოვყვებით რატომ არიან ესენი ერთად გამარჯობა მოგესალმებით მოგზანდით მონატრებული მიშა მონატრებული მიშა ნამდვილად მარიამი უკვე მეორეთ არის და მე ვთქვი რომ ნიჭიერი ადამიანები ხშირად ივლიან ვინც საინტერესო რაღაცას გააკეთებს და თავარი პირველ რიგში ჯან ლუკას უნდა ვკითხო როგორ ახარ ძალიან კარგი კარგად საინტერესო ცხოვრობ თბილისში კი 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 აი ეს ორი ადამიანი და შენ რა შუაში ხარ ერთმანეთში in italiano no no solo so ma posso parlare poi tu traduci io capisco tutto ma quella mesmis vizi i mi don che ketebi ro vizi da dan male i laparak allora sono molto felice di fare questo lavoro insieme a voi saremo haruli war tkentan mushaobit credo sempre che la cosa più importante sia supportare e sostenere i giovani di talento, specialmente quelli che lavorano così seriamente. Guarda, sono scelto a mia, tintato di Sakhalgazdeve, vince Mushao Ben, serio Zulad, vince Udgevian, Sakhme serio Zulad. E quindi, e poi la scelta che avete fatto di questo programma è bellissima. Es programma, razz con Sciarci e Thalis, Thalian, Lamazic, Argis e Sanishnao, io mi dorò. È un programma puramente belcantistico che in Georgia non si fa molto spesso, quasi mai direi. Ჩვენი გადაცემა იგულისხმება და კონკრეტულად ეს ჩვენს ბლოკი გადაცემის ხა მუსიკალური თუ რა? რა რეპერტუარი ქონდეს? პროგრამა. ყველაფერს ჩვენზე. ეს ხო ცხადია, ეს ხარია, ეს ხარია. Il programma, il repertorio, repertorio. Quindi non andiamo a proporre Verdi, Puccini. Andiamo su qualche cosa più sofisticato. Si va a cercare qualche aria di Rossini molto interessante. Bellini, Donizetti, abbiamo. Un pilot Bellini, Donizetti, Rossini, se ti repertuar so che te trovo militari su pro. Და ხოცი კამე ყუში მითა ის კიდე და ჯან ლუკა არის როგორც კონცერტმეისტერი თანა როგორც აკომპანიატორი როგორ არის და ეს ყველაფერი სათხდება ეს ყველაფერი ხდება თბილისის ბანკის გალერეაში როდის ხდება ესეთ 18-ში საღამოს რის ნახევარზე იქნება ეს ერთხელ მითხარი ჯან ლუკა მამოგირჩიათ თქვენ თუ თქვენ მოიფიქრეთ ტანდემი როგორ შედგა ჯან ეს როგორ შე ორი თვის წინ კრეატივი ვის თავში იყო ორი თვის წინ მე და მაინც ვიყავით ერთ რესტორანში და დავგეგმეთ ჩინური რესტორანი დავგეგმეთ კონცერტი ჭამა მე ესენი რომ იტალიურ რესტორანში გავშვა რა სიზამე ხდები ხო ჩინურში წამ ჩინური გემრიელია ცხარე შეიძლება ყველაფერი შეიძლება მართლა ცოტა ზომიერი აბარა იტანს მიშენს ხმას არაფერი არ დაემართება და ესე თქვენ ორმა გადაწყვიტეთ რომ ჩვენ პირველი ეს იყო რომ ჩვენ სულ სხვა რაღაც გვინდოდა რომ გავკეთებინა გვინდოდა ორკესანო გავკეთებინა და აუცილებლად ჩამოვიყვანთ გვაქვს ნაწილობრივი დაფინანსება ლასკალას აკადემიაში უკვე წარმატებულ სტუდენტებს სადაც შენ იყავი და შენ იყავი მე დავამთავრე და მაგრამ მე მგონი არც არავინ არ ჩამოგიყვანია ჯერჯერობით ცოტა ფინანსებში ვიჭედები ნახევარი გვაქვს ასე თქვა რაც გვჭირდება დიდ თანხაზე არა საუბარი ასე თქვა ხო და აუცილებლად ჩამოვიყვანთ და გვინდა რომ ისეთ კაი საღამო გავაკეთოთ ჩვენ ვიქნებით და კიდე ორი ჩვენი მეგობარი მარიამ ნაჭყებია ოთარ ჯოჯიკია და კიდე ემატებიან ისინიც მოვიწვიან ნატალიკო ქუთათელაძე ნატალიკოს გარეშე ჩვენი უსაყვარლესი მეგობარი და ასე ვთქვათ ფანტასტიკური მომღერალი ხო და იქნებიან კიდე იტალიელი მომღერლები ეს გინდათ ორკესტრთან ერთად ეს იქნება ორკესტრთან ერთად აუცილებლად მაესტრო იდრიმი და ეხლა მარტო შენ და მარიამი ხართ და ჯალუკა
Ეს არის ყველა ის ვარსკვლავი რომელიც წასულია უცხოეთში, ეს კულტურის სამინისტროდან წამოვიდა და ლეილა მჭერლიძე უძღვებოდა ამას ოპერიდან და გავაკეთეთ მოვასწარი სანამ იქ ვიყავი და დავძარით ეს პროექტი, ეს არის საოცარი პროექტი, იმიტომ რომ ყველა ოქროს ფონდია პრაქტიკულად. იქნება კიდე მეორე დისკი. Ხო, მეორე ვიცი იქნება უკვე დღეს ვინც არის ოპერაში ისინიც და ამიტომ და გახსნა როდის იქნება? ჩვენთან არ გვინდა. Italiano. Quando finisce? No. Quando si la presentazione? Sì, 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 per l'apertura dell'opera. Operis. Per l'apertura dell'opera. Operis. Operis hai თქვა რომ ეგონა რომ სიდის და ოპერის გახსნა როდის იქნება, მაგრამ quando si apre l'opera? Adesso mi chiede troppo. Ara imitoro konda me da Gianlucas eseti chanafikri rom es am diskis prezentatsia qopiliqo garet operis gaxnis tsin da lenti gadagre. Per questo stiamo aspettando di sapere quando aprirà l'opera. Agito velodebito rodis gaixneba opera, magram samtukharo dar vic. Albat ekhla ras shegvisrulep. Mariam shen gutkhari. Შეგისრულებთ არაჩვეულებრივი ოპერიდან, ლუჩია დე ლა მერმორიდან, დუეტს ენრიკოსა და ლუჩიას დუეტს, ფინალურ ნაწილს. ფინალურ ნაწილს. როიალთან ჯანლუკა მარჩა. ჯანლუკა მარჩა. კარგად მოვეწყოთ. გავიმართოთ. აჰა. რამდენი ნიჭი? ეს ბაფთა გაისწორე თუ შეიძლება. Se tradirmi tu potrai, la mia sorte è già compita, come in vuole onore vita, tu la scoria presti a me, ne tuoi sogni mi vedrai, ombra irata e minacciosa. დაბადებული ხარ? და თქვა უნდა. მოსაძებნით მოგართ. მომძანდით დაუბრუნდით ადგილებს თუ შეიძლება. მე მაინტერესებს მიშა, შენი სწავლის კი არა და შენი წასვლის ამბავი როგორ არის? ესე იგი. მარიამის წასვლა საერთშია შენი. რა გავაკეთოთ? რა? ჩვენ რა შეიძლება გავაკეთოთ? რავი, ჩვენ ხელშეწყობა გჭირდება. ყველა ხელმა გჭირდება ხელშეწყობა. აი მაგალითად უცხო ქვეყნებს აქვს ბიუჯეტი ჩადებული ეს. ეხლა შენ შორს წამიყვა. არა, შორს არა და ესაა ძირითად პრობლემა რაც არის, რომ უნდა ხელი უნდა შეუწყოთ დამწე მომღერებს. ჩვენ ვართ
საუბარო მომღერლებს ძალიან პატარა ასაკში. ეხლა ვიწყებთ. ძალიან ახალგაზრდა. მიუხედავად იმისა, რომ დიდი გამიზარდე. ძალიან იყიე. ძალიან დიდი გამიზარდე. დიდი გამიზარდე ძალიან მინდა. ხო და უნდა ხელშეწყობა ჭირდება. ყველა ჭირდება ხელშეწყობა. ერთი რამე მინდა კითხოთ. აი დიდი გამიზარდეო აღნიშნე და ხარამდეჯერმე გაუსე უკვე ხაზე შენს გარეგნობას. ეს თქვა როგორ ფიქრობ მომავალში როლების შერჩევის კუთხით აისახება შენს კარიერაზე. აი გუშინაც კონდა მაესროსთან საუბარი რომ რეპერტუარი, ჩემი რეპერტუარი არის ძალიან სპეციფიური. კი. საქართველოს არ ყავს მამაკაცი მომღერალი, აი ვინც კომიკური რეპერტუარით გაიგეთა კარიერა. არ არის. ძალიან მინდა რომ აი მგზით გავიდე, გაუკაფავი გზით გავიდე და პირველად კი. პირველად მინდა რომ ისე, მინდა რომ 27 წლის ვარ, ახლა ვიწყებ ყველაფერზე. მინდა რომ ეს რეპერტუარი ერთი 10-15 წელი ვიმღერო, იმიტომ რომ ეს მომამწიფებს, ასე ვთქვა, ჩემი რეპერტუარი. შეგამზადებს ერთი ეტაპი. ჩემი რეპერტუარიც ახლა მე რასაც ვაკეთებ, ჩემ რენდოლა, დულკამარა, სევლიე დალაკი, ყოველ პერსონაჟი არის აი ეს ბუფა. და ეს სცენაზე რაც ვიმღერ 3 წლის ეს იგი 2011 წლიდან 2011 12 13 წლები სამივე სეზონი მიმღერი ლასკალაში და სულ რეპერტუარი ესეთი. სულ ბუფა რეპერტუარი, იმიტომ რომ რაღაც მოვირგე ასე თქო. და გინდა სამომავლოდ გავაკეთოთ ეს. აუცილებლად უნდა გააკეთო. მარიამ, შენ ისეთი გარეგნობა გაქვს, რომ ყველაფერს მოირგებ. ყველაფერს, მაგრამ შენ მაინც გაგიჭირდება და მოდი გეხოთებ ჩინური რესტორანი. ცოტა ხანი არ მინდა. ჩინურები, ცხარე. არც იტალიურები. ჯანლუკას შეულია. ისე რომ შენ ფრთხილად. კი. ფრთხილად. და რა ვიცი, ჩვენ ყველანი აუცილებლად მოვალს TBC ბანკის გალერეაში. გალერეაში და მოვისმენთ ამ კამერულ ჩვეულებრივად ხალხი როგორ მოვა ეგ? ჩვეულებრივად ხალხი ბილეთები უნდა შეიძლება. არა, ბილეთები არ არის. სულ მოსაწოვებით არის. იქნებიან საელჩოები. იქნები თქვენ. იქნება საზოგადოება. უბრალოდ არის მსმენელი, ვინც აფასებს ამ ხო. საოცარ ხელოვნებას. და მე ბედნიერი ვარ, რომ კონდა ჩემს არტისტულ ბიოგრაფიაში იყო ეს ეტაპი, როდესაც არაჩეულებრივ მუსიკალში ქეთოდა კოტეში მიშასთან ერთად ვიდექის სცენაზე და კარგად მიშასთან ისეთ ვარსკვლავებთან რა უფ თემი ცხოვრება რომ მეყოფა და წელი ვაი კაშკადი იყო გაბიამ ფადენსია მე ნო სი ვერიკორ აგია იგი ხო აგია იგიო თემი კაშკადი მითხარი და ეხლა ბრუნდები შენ ისევ იტალიაში ეხლა შემდეგ ჩვენ გვაქვს ეხლა შეიძლება რამდენიმე დღის წინ გავიგეთ იმაში ჩინეთში კონცერტი. მართლა? კი, ეს მიდან გვითხრეს საკრებულოდან, ასე ვთქვათ, რაღაც გაცვლითი ის არის. მარიამი და მე მარიამი, ნატალიკომ ჯერაც იმიტომ რომ არასოდეს არ პასუხობს ტელეფონს. ნატალიკო ჩინეთში მიდიხარ. მიშა და ნატალიკო ჩინეთში იქნებიან ძალიან კარგად. აი ძალიან არ უთხრა დედაზე. ხო და კიდე ოთარი და ოთარი ჯორჯიკა და მარიამ ნაჭები. უნე რა ეს ხო შეიძლება და ვინ? თანხლება რა არის? თანხლება ეს ჯერ არ უთეს უკვე პროტოკოლის ამბავია და მაგათი ამბავია. ანუ ორკესტრია, როიალია. მე მგონი ალბათ როიალის თანხლებით იქნება ზუსტად არ უთხრა. შემდეგ უკვე კი, კი გახსოვთ. და შემდეგ უკვე 2015 წელს კანადაში სევილიელ დალაქეზე მომწერეს რომ უნდა ვიმღერო და ძალიან მიხარია. სევილიელ დალაქეზე. ამაზე გიჟდი. დალაქეზე. რა რატო თქვი ეს? ძალიან დიდი მადლობა. არა, არა. მე სხვა რაღაცა მაინტერესებს. შენ სწავლის გაგრძელება გჭირდება ეხლა? სწავლას მორჩი. უნდა წასულიყავი ძალიან დიდ მაესტროსთან ბონალდო ჯაიოდისთან გაგვეთილეზე თვითონ მომიწვია მოწევის წელი ყველაფერი, ყველაფერი, მაგრამ ვერ გამოინახა თან კულტურის სამინისტროში და ეს ჩაიშალა, ხო, ჩაიშალა ეს, მაგრამ მელოდ გველოდება რა, ასე ვთქვათ. მაროც მოდის. მარო. ერთად გინდა წასვლა. მარო მოდის დავაკეთე. კი, მე და მარიამი ჩვენ რამდენიმე ეხლა შემდეგ კონცერტი გვექნება კიდე ზუგდიდში სტადიონების ასახლეში. კარგი, მაგარი. ისე რაღაცა, მაინც გატრთული შემოქმედებითი ცხოვრება გაქვს. კი, კი, ზუსტად. კლასიკური მუსიკის კუთხით ესეთი დატვირთვა, მე არ არის ცოტა, ხო? მე ვფიქრობ, რაღაც კონცერტი, გასტროლი, რომელმაც აი მოაბა ამას თავი თვითონ. მათ რაც შეუძლიათ იმას აკეთებენ. და ამას ყველაფერს აკეთებენ. თან ჯანლუკა აქა, რომელიც ძალიან ახალგაზრდებს უდგას.
გვერდში და ამიტომ თვითონ მადლობა მაესტროს, იმიტომ რომ ჩემი მნიშვნელოვანი ნაბიჯები უკავშირდება მას. ყველაზე დიდი მადლობა საერთოდ ჯანლუკა მარჩენოს, იმიტომ რომ ასე და ყოველთვის გვიდგას ჩვენ გვერდში. ყველაზე მთავარი იცი რა არის, რომ ძალიან კრეატიულია და ძალიან უყვარს სიახლეების კეთება. Да საერთოდ ქართული ხო ეცოდი, მაგრამ მე მგონია რომ უკვე ქართველი. იცის ყველაფერი. მას შემდეგაც გაიხსნება უკვე ოპერა, ოპერის დარბაზი, მიგენერატ პრესენტორებს მოაწყობენ. ძალიან მინდა რომ ყველაფერი კარგად გქონდეთ და ასე იარეთ, რომ თქვენ თვითონ მოიფიქრეთ. იგივე ზუგდიდი, იგივე თელავი, იგივე ბათუმი, იბრძოლეთ ამისთვის, პროექტი შეიტანეთ, მოიფიქრეთ, გააკეთეთ, იმიტომ რომ ჩვენ აქედან ყოველთვის ხელშეკრულება. ჩვენ რა შეგვეძლება იმას? კლასიკურ მუსიკას ჭირდება აბსოლუტურად ძალიან დიდი პოპულარიზაცია. იმიტომ რომ რა და შემოქმედებითად ამაში ძალიან კარგად აქვს საქმე. და ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი ყავს როგორც ვოკალში, ისე ინსტრუმენტალისტებში და თალიდა ამას მოწოს ჩვენი ყოველი 4 შაბათი. ყოველი 4 შაბათი. და ჯერ კიდევ სათხარ. და ძალიან მიხარია ის რომ ამ თაობამ რა ჩემი გამოუცელი გადასახედი და შეძლო ის რომ მაყურებელთან რაღაც ისეთი გზის, სხვა გზით მიიტანა კლასიკური მუსიკა რომ რაღაცას ჩარჩოები და გმები რომ ვითომ ეს არის რაღაცა ხო ძალიან ვიწრო წრის მუსიკა, ეს ასე აღარ არის, ეს არის ყველასი. ყველასი და ეს არის აბარა. აინტერესებს ახალგაზრდებს. მეც ესე შემთხვევით, სულიერ შემთხვევით დავიწყე სიმღერა. რომ ესე ნახე, მოვისმენა, მომეწონა. ეხლა ვინც ნახავ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს მოეწონება და თვითონაც ცდია. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, ვიცი რომ ძალიან დაკავებული იყავ, მაგრამ მადლობა თქვენ. შენ ჩვენი მეგობარი ხარ. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგ 4 შაბათს დღესასწაულები გაგრძელდება, თუმცა მანამდე არის ხვარინდელი დღე და შევხვდები სწორედ სხვა. ნახვამდის. ნახვამდის. ნახვამდის.